სოფელ ბარდუბანთან გუშინ მომხდარი ავარიის შედეგად დაზარალებულების მდგომარეობა სტაბილურია. გუშინ ორივე მათგანი ჯამ თბილისის დამწვრობის ცენტრში გადაიყვანეს, სამი კი ქუთაისის კლინიკურ საავადმყოფოში რჩება. ავარია გუშინ დაახლოებით 15 საათზე მოხდა. შკოდას მარკის ავტომობილი მერსედესის სამგზავრო მიკროავტობუსს დაეჯახა, შედეგად შკოდას ერთი და მიკროავტობუსის ხუთი მგზავრი გარდაიცვალა, მათ შორის ერთ-ერთი მცირეწლოვანია. სიცოცხლისათვის საშიშ დაზიანება პრაქტიკულად არც ერთ ავადმყოფს არ ჰქონდა. ორ ავადმყოფს გაეწია დახმარება სხვადასხვა ხარისხის დამწვრობით იყვნენ ესენი და შემდეგ გარკვეული ეტაპის შემდეგ ტრანსპორტირებული იქნა თბილისის დამწვრობის ცენტრში. ორი ავადმყოფი, სამ ავადმყოფიდან ერთს გაეწია ამბულატორიული დახმარება, გაშვებული იქნა ბინაზე. ეს აღინიშნებოდა წვივიზლების გამო ტეხილობა ჩაუტარდა ოპერაცია და მეორეს ქალატვინის დახურული ტრავმა, რომელსაც ამჟამად ეს ორი ავადმყოფი აგზავნებს მკურნალობას. კარგად არ მოწვის ავარიის მომენტში მეძინა. დარტყმის ძალამ გამოუძა, ან დარტყმამდე გინების ხმა იყო, ძღორმა შეიგინა თუ არ ვწდები. მე დარტყმის ხმა მახსოვს და მე როკი გარეთ აღმოჩნდა.